დიდი შესაძლებლობების მქონე პატარა დევაისი. ამ დევაისმა საკმაოდ გამოუცა, ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ჩემი მხრიდან და მინდა გითხრათ, რომ ჩემს სასტიკდა დაუნდობელ ტესტირებას ცოტა არ იყოს და ბოლომდე გაართვა თავი. მე მინდა ვთქვა, რომ ამ დევაისის კიდვა მე პირადად მიგირს და ძალიან მომეწონა. რამდენი შანია ვფიქრობ, ვიყიდო, არ ვიყიდო, ვერ გადამიწყვეტია სიმართლე გითხრათ და ძალიან მაინტერესებს YouTube-ი ააციოკა Osmo Pocket-მა მისი ხარისხით, სტაბილიზაციით და ამიტომაც მოვედი ჩვენს გიორგი დანელიასთან, დანელასთან, ჩვენთან. აი აქ ოფისი. წავედით აი აქ. აი აქ. Copter G, Copter-ის ოფისი გიორგი დანელიასთან. წავედით. ვა, ზარი ჩანდი. სუნა ავიღო ჩუმად ხონდ. მოიპარა. გიო, ოხა. აგრეშენა. კარგად, დაშენ. აი, ვერ გადამიწყვეტია რა, ვიყიდო, არ ვიყიდო. ეს ამბავია ხო? საინტერესოა შენი აზრი და ყველაზე დაუნდობლად უნდა გავტესტო. აზრი არა, მე მგონია რომ გავტესტო. რა პატარაა, პროსტა შეხედე. აი, ჩემი ხელის ნახევარია. აი, სინამდვილეში ხალხო მართლა, აი, რო შეხედავ დასცინებ აი ამ პატარა მეგეთი რაღაცა როგორ უნდა გააკეთოს. ხო, აი რა უნდა ქნასო, პროსტა ესეთ ჩვენი ოსმო, ჩვენი კეთილი გიორგი, რომელმაც მათხოვა გასატესტად. შენ მაგმაღაც. ელოდები დასკვნას. დასკვნა დაიდება ვერდიქტი საბოლოო ღირს თუ არა ამ დევაისის ქონა. სიარული ვლოგი. ძალიან დიდი ხანი არ მირბენია. იმედია მეც გადავრჩები და გიორგის ოსმო პოკეტის გატესტოს არ გადავყვები. იო, რამდენი მე მგონი кай ხანი არ მირბენია. ბალადე ჩემპიონია. თუ დამეხმარე სპორტულ ცხოვრებაში. ხო, ვაფშე კამერა ფასდება low light-ში. ყველა დღისით ყველა კარგად იგებს, აი ღამე უკვე. აი განათებაში კალკულატორის მაგრამ Citizen-ის კალკულატორი. ჩები და რაღაც დაადევ შენ დასვას, მე ამას გაგატანს და არ მინდა მადლობა. ერთი მოდით ჩამოუყვეთ მის ძირითად ფუნქციებს, რა მომეწონა, რა არ მომეწონა. მოდით ახლა დავთვალოთ, რამდენ წამშია ჩვენი DJI Osmo Pocket-ი მზად ჩართვიდან იმისათვის, რომ დაიწყოთ გადაღება. დავაჭიროთ ჩართვის ღილაკს. დაახლოებით 3-დან 5 წამამდე თქვენ უკვე გაქვთ საშუალება პირდაპირ დააჭიროთ რეკორდს. უკანა მხარეს მას აქვს Type-C შესაძერთებელი, ანუ ეს არის ჩვეულებრივი დატენვის ადგილი, დასატენი ადგილი. გვერდით მას აქვს SD კარტის შესაძერთებელი, ხოლო წინ აი აქ ჩვეულებრივად record button და აი აქ მრავალფუნქციონალური ღილაკი, ესე ვთქვა. ჩაწერის რეჟიმები არის 4K, 24fps, 25fps, 50fps და 60fps. შემდეგ მოდის Full HD, ესე ვთქვათ, 1080p, 24fps, 25fps, 30fps, 58fps, 60fps და
120 FPS, იმედია არაფერი გამომრჩენია. რაც შეეხება 4K-ს. ხანდახან 4K-ს გადაღების რეჟიმში, ესე ვთქვათ, ეკარგება ფოკუსი, მაგრამ ძალიან იშვიათად. 1080p-ზე არა აქვს ხოლმე მსგავსი პრობლემები, მაგრამ იმედია ეს ყველაფერი გამოსწორდება აპდეიტების შემდეგ. გადმოიწერ Mimo Apps, რომელიც ქვია DJI Osmo Pocket-ის აპლიკაციას. და ჰოის აუცილებლად მოხდება. თქვენს ტელეფონზე გადაიშლება დიდი ეკრანი, დიდი დამხმარე ეკრანი, იმიტომ რომ ჩვენს Osmo Pocket-ს აქვს საკმაოდ პატარა დისპლეი. საათზე პატარა დისპლეი აქვს და ძალიან, ესე ვთქვათ, ცოტა არ იყოს მოუხელთებელია. ეს რაც შეეხება მინუსებს, არ მინდა რომ გამომრჩეს რაღაც, ამიტომ ლაპარაკის პროცესში სადაც წავაწყდები რაღაცა მინუს და პატარა ნიუანს აუცილებლად გეტყვი. ტელეფონის დამაგრებისას ამ დევაისს ეხსნება კიდევ რაღაც ფუნქციები, რომელსაც პრო ფუნქციები ქვია. როგორც ვიდეოების, ასევე სურათების გადაღებაცა შესაძლებელი. 4000 პიქსელი 3000 პიქსელზე დაახლოებით იგებს. რაც შეეხება ელემენტს, აკუმულატორი მასა აქვს დაახლოებით 860 მილიამპერი, კი პატარა აკუმულატორია, მაგრამ გადაღების პროცესს ეხავე გეტყვით. პასპორტის მონაცემებს მე არ უყურებ, იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობ პრაქტიკულად მოგიყვეთ ყველაფერი და რეალურ ცხოვრებაში რამდენია აი ამ გადაღების დრო. საათ და 20 წუთამდე 4K გადაღების რეჟიმში თავისუფლად გაკაჭა. ეხლა რაც შეეხება Full HD-ს 1080p რეჟიმში გადაღების პროცესს, მან გაკაჭა 2 საათი. აღსანიშნავი ფაქტორი ის არის ამ დევაისში, რომ აი აქ განთავსებულია, როგორც გითხარით, Type-C დამტენი. თქვენ გადაღების პროცესშივე შეგიძლიათ გამოიყენოთ power bank-ი და გადაღებისას უკვე გქონდეთ მიერთებული, ის თან დაიტენება და თან გადაღებასაც შეძლებთ. მაგრამ რაც შეეხება თან დატენვას და თან გადაღებას, ერთი საინტერესო ფაქტს წავაწყდი და უფრო სწორედ დავაკვირდი, ესე ვთქვათ. 4K გადაღების რეჟიმში ძალიან ნელა იტენება. პარალელურად, რაც შეეხება Full HD-ს გადაღების პროცესში, დატენვა ჩვეულებრივად მიმდინარეობს. ესეც წვრილმანია, მაგრამ უნდა იცოდეთ. ლამაზი კადრების ჩანახატების გადაღებისას აქვს უნიკალური სტაბილიზაცია ხახლ. ეკრანი არის touchscreen-ი, ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს, აი ესე შეგიძლიათ გამოუსვათ, შეხვიდეთ სხვადასხვა ფუნქციაში. და რაც შეეხება აი ამ ფუნქციების არჩევას, ეკრანი ართმევს თავს ძალიან კარგად. მისი უნიკალურობა რაში მდგომარეობს? პირველ რიგში, მეგობრებო, ზომები. ზომებზე დამოკიდებულია ძალიან ბევრი რამ. ზომაზეც, წონაზეც და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ვერ მიხვდებით და ვერ დაიგებთ მანამ, სანამ არ მოგიწევთ აი 5 კილოვანი გიმბალების თრევა. ფუნქციების 80%-ის დაყენება ეკრანიდან შესაძლებელია. მართვას რაც შეეხება ჩვეულებრივად ჯოისტიკებივით იმართება ეკრანიდან და ასევე შესაძლებლობა გაქვთ აი ესე ეკრანზე თითიც ასრიალოთ და ისე მართოთ. შესაძლებლობა აქვს ჩვენს Osmo-ს, რომ ყველაფერი გადაღების პროცესში ჩაიწეროს ტელეფონმა. იმ შემთხვევაში თუ SD კარტა დაგრჩათ ხახნო, გადართავთ ფუნქციაზე და შესაძლებლობა გაქვთ ზუსტად პირდაპირ აი ესე დაიწყოთ გადაღება და ტელეფონის შიდა მექსირებაში დაიწყოთ ჩაწერა. ძალიან უნიკალური ფუნქცია აქვს. ტრეკინგი, ფეის ტრეკინგი და ნებისმიერ რაღაც ნივთის ტრეკინგი შეგიძლიათ მონიშნოთ თითით, თუ ნანახი გაქვთ DJI-ის დრონებში, იგივენაირი პრინციპით მუშაობს, იმიტომ რომ კამერაც როგორც ვატყობ DJI Air-ის აქვს. იგივე პრინციპით შეგიძლიათ მოუნიშნოთ ობიექტი და აი ამ ობიექტს ლოქს უკეთებს და მიყვება სადაც არ უნდა წავიდეს აი ეს ობიექტი. ანუ ჩვენი DJI Osmo Pocket-ი დგას ერთ ადგილას, მაგრამ როდესაც სახეს მოუნიშნავთ, ირთვება face tracking-ი და აი ესე მდგომარე ატრიალებს კისერს და მოყვებათ იქით, სადაც არ უნდა წახვიდეთ. რაც შეეხება სახის ტრეკინგს, როდესაც სინჯავდი სახის ტრეკინგს, დაახლოებით 2.5-3 მეტრის დიაპაზონში შესაძლებლობა აქვს დატრეკოს სახე. შეიძლება ითქვას, რომ კარგად იგებს ღამე, გადასარევად არ იგებს, მაგრამ კარგად, საშუალოზე მეტად ხარისხი ნამდვილად აქვს. ვერც ვერაფერს ვერ ვიტყვი ამ ფასიანზე და საერთოდ აი ამ ზომის დევაისზე ღამე, როგორც
გადაღებული მაქვს აი ეს კადრები, რომელსაც თქვენ ახლა უყურებთ, საკმაოდ დამაკმაყოფილებელია. Motion lapse-ის ფუნქცია ძალიან ლამაზი, ძალიან უნიკალურია და ალბათ თქვენ შეხვედრილს გაქვთ ტურისტულ ლოგებში, როდესაც რაღაც ძეგლს ან შენობას ან რაღაცა ობიექტს იღებენ და აი ესე რაღაც ნაბიჯებით შემოულიან წრეს და არტყავენ და ის დაბლოკილია აი ამ ერთ ობიექტზე და საკმაოდ ლამაზი კადრი გამოდის ხოლმე. შეგვიძლია კიდევ გადავიღოთ პანორამები. პანორამა არ არის უცხო არავისთვის და კიდევ ერთი რაც შეეხება აი ამ time-lapse. Time-lapse-ზე შეგიძლიათ ჩაურთოთ ერთი ესეთი ძალიან კიდევ კარგი აღსანიშნავი ფუნქცია. ანუ შეგიძლიათ მიუთითოთ რაღაცა ერთი წერტილი და მიუთითოთ მეორე წერტილი, რის შემდეგაც აი ეს კამერა გაიმეორებს ზუსტად აი მგზას, ამასთანავე აკეთებს time-lapse-ს და თან კამერა ძალიან ძალიან ნელა გადაადგილდება ერთი წერტილიდან მეორე წერტილში. ესეც უნიკალური კადრი გამოგივათ, აუცილებლად ხახნო, ძალიან ლამაზი კადრი გამოდის. ასევე უთითებთ ინტერვალს, რამდენ კადრში ერთხელ დააჩქაკუნოს, ესე ვთქვათ. შემიძლია გითხრათ, რომ ამ კამერას ჩვეულებრივი ყოველდღიური ვლოგებისთვის გამოიყენებთ. მას ფუნქცია აქვს კიდევ Instagram Story-ების, ანუ შეგიძლიათ კამერა ამოატრიალოთ, აი ესე პორტრეტ რეჟიმში გამოიყენოთ. ეხლა ვიმყოფები ყველაზე ხმაურიან ადგილას, მე მგონი თბილისში და ვნახოთ როგორ დაიჭერს ხმა 1 2 3. დაახლოებით action კამერის, ანუ რაღაცა შუალედია, რომელიც სამოყვალო დონეზე უნდა გამოიყენოთ, თუმცა ძალიან ლამაზ და უნიკალურ კადრებსაც გადაიღებს. კონკრეტულად აი ამ დევაისს არ აქვს არც Bluetooth-ი და არც Wi-Fi ჩაშენებული და ჩვენი DJI ყველა აქსესუარს დამატებითად ცალ-ცალკე ყიდის და მათ შორის ერთ-ერთი აქსესუარიც არის აი ეს Wi-Fi ადაპტორი, რომელშიც ერჭობა ჩვენი Osmo Pocket-ი და შემდეგ შესაძლებლობა გაქვთ უკვე დადოთ Osmo Pocket-ი ცალკე და ტელეფონის მეშვეობით დაუკავშირდეთ და განახორციელოთ იქ რაღაც მოქმედებები, რომელიც ასევე დაგეხმარებათ ძალიან ლამაზი კადრების შექმნაში და გაკეთებაში. მას არ გააჩნია ცალკე 3.5 მმ-იანი მიკროფონის ჯეკი, უნდა შეიძინოთ ცალკე, რა თქმა უნდა, რომელიც საშუალოდ $35-40 იგივს, ეს აქსესუარიც ცალკე აქსესუარად იყიდება, ესე ვთქვათ. 10-ბალიანი შკალით, ესე ვთქვათ, მოდი 10 მიშა დავარქვათ, აი ამ შემდეგ რევიუებშიც ესე განმაგრძობ. 10 მიშიანი შეფასებით მე ამ დევაისს მივანიჭებდი 8-ს. ფოტოშორის დამსახურებულ რვას, ვერაფერს ვერ ვიტყვი, ნაკლები ყველაფერს აქვს, მინუსებიც ყველაფერს აქვს და ამიტომ 10 მიშიანი შეფასებით 8 მიშას მივანიჭებ. რა თქმა უნდა, მან გაუძლო ჩემს ესე ვთქვათ დაუნდობელ ტესტირებასაც, კადრები თქვენ თვითონაც ნახეთ და იმედია გადაწყვეტილების მიღებაში დაგეხმარებათ დღევანდელი ჩემი ვიდეო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიკეთ, ლაიკი თქვენთვის უფასოა, ჩემთვის კი ძალიან დიდ ფასეულობას წარმოადგენს, მემატება ენთუზიაზმი და ვცდილობ კიდევ და კიდევ უფრო კარგი და ლამაზი ვიდეოები შემოგთავაზოთ. გათამაშებებს რაც შეეხება, მე კიდევ ერთხელ გაფრთხილებთ, ძალიან ფასეული საჩუქრებით გათამაშდება, არ მინდა წინასწარ დავასპოილერო, ამიტომ გააზიარეთ ეს ვიდეოები, ლაიკები მეტი. რატომღაც მოუკელით ლაიკები, მაგრამ იცოდეთ, რომ გათამაშება ძალიან მოულოდნელად მოვა აი უახლოეს პერიოდში და გაფრთხილებთ კიდევ ერთხელ. გამოიწერეთ არხი, გამოაწერინეთ თქვენს მეგობრებსაც, რათა მისცეთ მასაც ერთი უნიკალური შანსი, იქნებ მოიგოს კიდევაც, თქვენ თუ არა იქნებ მას გაუმართლოს და ამიტომ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას იმისათვის, რომ უყურეთ ამ ვიდეოს. დღეს მე წარმოგიდგენთ DJI Osmo Pocket-ი და კიდევ ერთხელ კამერებით მადლობას უხდი ჩვენს გიორგი დანელიას იმისათვის, რომ მომცა უნიკალური შანსი გამეტეს და ეს ლამაზი დევაისი. კარგად, ჩვენ შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.